Ideea vătăl magazinul meu bine seris cronica ursat se mele vom cuata și zevar de gamuș mașină. Cadet cu atelba mirebuli a utxori gaulenis gamciuru alu bicișe să cheb iruelim osmenit mirebul canu proiect parlamenti din gaițuave. Motodeba parlamenti șenobis blogere bisken Giorgi Vașadzes opoziționeri colegebi a criticebe. Ugaertsadze media kartuli otsnebis Centralul Europishi umravlesobis xdoma mimdinareobs martveli gundis sarmomadgenlebs mediasan komentari jer ar gauketebiat. Xdomis daqebas ki cin uzgoda dilit miqebuli gadaqvetileba romlis mikhedvitats utskhouri gavlenis gamjurvalobis shesakheb kanon proekts parlamentidan upirobot qovelgvari datkmis garishe gaitsoven. Natia Songulashvilia pirdapir etershi, Natia khomar dasrulebulas xdoma ra shegizlia gvitkhra am droistvis. Cercerobit xdoma ar dasrulebula mediis tarmomadgenlebi dvelodebit ganzxadebas gamoqveqnebuli ganzxadebis gaqetebas gamoqveqnebuli ganzxadebis shemdeg umravlesobis tsavrebi sheiknben partia kartuli otsnebis tsentraluro ofishshi dges dilit iqo zepiri komunikatsia da akhla ushuaod liderebi xvdebian umravlesobis tarmomadgenlebs da traditsiulad umravlesobis xdomis shemdeg ketdeba ganzxadeba da aseve martveli gundis tarmomadgenlebi upasukheben kitkhvebs chven akhla soret velodebit am xdomis dasrulebas da ganz ხადებას რომელიც სტომის დასრულების შემდეგ გაკეთდება თქვენ უკვე თქვით რომ მართლმა გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება გაწევასთან დაკავშირებით რაც შეეხება პროცედურებს ეს პროცედურები გაწერილია რეგლამენტის მიხედვით და პროცედურების მიხედვით ამერიკული კანონის თარგმანი განცხადების საფუძველზე თარგმანის გაწევა მოხდება განცხადების საფუძველზე რაც შეეხება პირველი მოსმენით მიღებულ კანონ პროექტს რეგლამენტის გათვალისწინებით ის უნდა დადგეს პლენარულ სხდომაზე ორი მოსმენით კენჭის ფაზა და უნდა მოხდეს პროექტის ჩაგდება. Უმრავლესობის ხდომა, როგორც უკვე აღნიშნეთ, 1 საათია, რაც მიმდინარეობს და ახლა ველოდებით ამ ხდომის დასრულებას და გაკეთდება მედიისთვის და საზოგადოებისთვის განცხადება. Ამ განცხადებებს ჩვენ აუცილებლად შემოგთავაზებთ, პირდაპირ ეთერში კი ნათია სონღულაშვილი საუბრობდა. Utskhouri gavlenis gamjurvalobis shesakheb kanon proektis gaqvebasan dakavshirebit gadaqvetileba dges dilit gaxda tsnobili mas cin uzgoda konsultatsiebi. Kartuli otsnebis politsapchos khalkhis zalisa da saparlamento umravlesobis sakhelit gamoqveqnda ertoblivi ganzxadeba masshi shefasebulia khmauriani protsesebi saubaria gadaqvetilebis motivsa da gegmebze. Საზოგადოებას გვინდა ვაცნობოთ, რომ გაიმართა კონსულტაციები ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს ხალხის ძალისა და საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს შორის უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის გარშემო მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით. Ხედავთ, რომ მიღებულმა კანონ პროექტმა საზოგადოებაში ასთა სხვადასხვაობა გამოიწვია. სიცრუის მანქანამ შეძლო კანონ პროექტის უარყოფითად წარმოჩენა და საზოგადოების გარკვეული ნაწილი შეცდომაში შეიყვანა. კანონ პროექტს მიაკერეს რუსული კანონის ყალბიარლიყი. Ხოლო მისი პირველი მოსმენით მიღება საზოგადოების ნაწილის თვალში ევროპული კურსიდან გადახვევა წარმოაჩინეს. Გარდა ამისა, რადიკალურმა ძალებმა შეძლეს ახალგაზრდების ნაწილი კანონ საწინააღმდეგო ქმედებებში ჩაეთრიათ. Მადლობა გმირ სამართალდამცავებს, რომლებმაც ძალადობას მოთმინებითა და უმაღლესი სტანდარტით უპასუხეს. Ჩვენ ყველაზე მეტად უნდა გაურთხილდეთ მშვიდობას, სიმშვიდესა და ეკონომიკურ განვითარებას ჩვენს ქვეყანაში, ისევე როგორც საქართველოს წინსვლას ევროპული ინტეგრაციის გზაზე. შესაბამისად, აუცილებელია თითოეული ჩვენი თანამოქალაქის ენერგია არა დაპირისპირებაზე, არამედ ქვეყნის სწორი მიმართულებით განვითარებაზე დაიხარჯოს. ყოველივე ზემოაღნიშნულის გათვალისწინებით, როგორც საზოგადოების თითოეული წევრის წინაშე პასუხისგებლობა მართლმა ძალამ მივიღეთ გადაწყვეტილება. Უპირობოდ ყოველგვარი დათქმის გარეშე გავეწიოთ ჩვენს მიერ მხარდაჭერილი კანონ პროექტი. ემოციური ფონის ჩაცხრომასთან ერთად საზოგადოებას უკეთ განუმარტავთ, თუ რას ემსახურებოდა კანონ პროექტი და რატომ იყო მნიშვნელოვანი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის უზრუნველყოფა ჩვენს ქვეყანაში. ამისთვის დავიწყებთ შეხვედრებს მოსახლეობასთან და ფართო საზოგადოებას გავაგებინებთ სიმართლეს საკითხის თითოეულ დეტალთან დაკავშირებით. Ჩვენ მოქმედებთ იმ განსაკუთრებული პასუხისგებლობით, რომელიც როგორც მართლმადიდებელი საზოგადოების თითეული წევრის წინაშე გვაკისრია. Საქართველო შეინარჩუნებს შვიდობასა და სტაბილურობას და განაგრძობს სვლას ღირსებით ევროპისკენ, რაც ქართული საზოგადოების პრინციპული არჩევანია. Კანონ პროექტის გაწევასთან დაკავშირებით მიღებულმა გადაწყვეტილებამ ოპოზიცია ორად გაყო. ნაწილი აქციების გაგრძელების მომხრეა, მეორე ნაწილი კი მზადაა კანონ პროექტის გაწვევის საპარლამენტო პროცედურაში აქტიურად ჩაერთოთ. Paralelurat, Eurocavșirii s-ar omadgen lobam xarebs, pro-europuli reformebis gagrdzelebis ken moutsodebs, imisatvis rom shesuldes Bruselis rekomendatsiebi da kveqanam kandidatis statusi miigos. Sopo Beridzia am temit pirdapir eterši, Sopo, rogoria opozitsiis gegma Eurocavșirii saelchos am ganzxadebis shemdeg.
Levan, ჩვენ ვესაუბრეთ იმ საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს, რომლებიც პრინციპში ისედაც ჩართული იყვნენ მეტნაკლებად 12 რეკომენდაციის შესრულების ოფიციალურ სამუშაო პროცესში და ბუნებრივია ევროკავშირის დღევანდელი მოწოდების შემდეგ, საელჩოს მოწოდების შემდეგ, ისინი აპირებენ რომ ასეც გააგრძელონ და საკანონმდებლო ორგანოში იმუშაონ იმისთვის, რომ 12 რეკომენდაციების რეკომენდაცია სრულყოფილად შესრულდეს. Opoziției ეს ნაწილი, მათი ნაწილი საუბრობს იმის თაობაზე, რომ მიღებული კანონები სწორედ ამ ევროპული დავალების ირგვლივ სრულად ასახავს ევროპულ რეკომენდაციებს და მათ ნაწილს მიაჩნია, რომ ამ მიმართულებითაც არის აქტიურად სამუშაო. Რაც შეეხება საპროტესტო აქციას, რომელიც დღეს სავარაუდოდ ისევ იგეგმება, ოპოზიციის ეს ნაწილი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ აუცილებელია ეს საპროტესტო აქცია არ გასცდეს მთავარ მოთხოვნას, რაც ამ შემთხვევაში არის სადავო კანონპროექტის პარლამენტიდან გაწევა. Სხვა შემთხვევაში მათ მიაჩნიათ, რომ ასე საზოგადოება მთავარ იდეას ასცდება. Da, ეს იყო ბრძოლა ქვეყნის ევროპული მომავლისთვის და რა თქმა უნდა დღეს როდესაც ეს მოთხოვნა შესრულდა, რომელიც რა თქმა უნდა ბოლომდე უნდა მივიყვანოთ პროცედურულად, უნდა დავუბრუნდეთ 12 პუნქტის შესრულებას და ქვეყნის სვლას ევროპისკენ. Ეს არის აუცილებელი, ეს არის ქვეყნის მომავლისთვის აუცილებელი და ამისთვისაც საჭიროა უკომპრომისო ბრძოლა. 12 პუნქტის ერთ-ერთი პუნქტის შესასრულებლად სახალხო დამცველობის კანდიდატს მივეცი ხმა. Ასევე ვიბრძოლებ 12 პუნქტის შესასრულებლად. Რთული იქნება, იმიტომ რომ ჩემი პოზიციები არ ემთხვევა ქართული ოცნების პოზიციებს მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ მთავარი არის ევროპერსპექტივა, რა თქმა უნდა, ვიმუშავებ პარლამენტში. Ჩვენ გვერდზე გადავდოთ ყველანაირი პოლიტიკური პარტიული ინტერესი, ჩავერთეთ ოცნებისმიერ ინიცირებულ სამუშაო ჯგუფებშიც, მის მიღმაც ინიცირებულ სამუშაო ჯგუფებშიც, პარალელურად მიუხედავად იმისა, მოგწონდა თუ არ მოგწონდა. Ჩვენ ახლა გვასაღებს ოცნება, რომ იქ მნიშვნელოვანი წონადი პოლიტიკური რეკომენდაციები, რაც იყო 12 რეკომენდაციიდან, ის თითქოს შესრულდა სრულფასოვნად. ესე არ არის. Თუნდაც ამ კანონის ინიცირებითაც პირდაპირ იქ რამოდენიმე რეკომენდაციას წყალი შეუყენა, ხომ? Და ამიტომ ბუნებრივია, ამას ჭირდება შინაარსობრივი ნაწილის განახლება და სისტემურად მუშაობა. ჩვენ არასოდეს პრობლემა არ ქონია ამ თანამშრომლობის ერთადერთი, ვინც ამას არ ახორციელებდა, იყო ხელისუფლება და ყოფილი ხელისუფლება. შესაბამისად ეს კითხვა არის მათკენ, თორე ჩვენ ისედაც ვიყავით ჩართული ამ პროცესში. Უბრალოდ ახან დარნერი სურვილი არ შეგვიჩნევია ჩვენი კოლეგების, რომ რამის მიღწევა უნდათ, ახლა დავაკვირდებით, მომუდებაც თუ არა რამე სერიოზულად, მაგრამ არასერიოზულ პროცესად შეხება, მივიღეთ მონაწილეობას, ოღონდ ხალხისთვის იმის სათქმელად, თუ რამდენად არასერიოზულია ეს პროცესი. Ამ დრომდე 12 რეკომენდაციასთან ბოიკოტის რეჟიმში რჩებიან ნაციონალური მოძრაობა ლელო, სტრატეგია აღმაშენებელი, ამ პარტიების წარმომადგენლებს დღეს ჯერ არ შეუფასებიათ ევროკავშირის საელჩოს მოწოდება და მოგვიანებით ბუნებრივია გვექნება შესაძლებლობა, რომ მათი პოზიციებიც გავიგოთ და იხევენ თუ არა უკან და ახლა მაინც ჩაერთვებიან თუ არა ბრიუსელის დავალების შესრულებაში. იცით, რომ ამ დრომდე განცხადება ჯერ არც მართლ პარტიაში გაკეთებულა, თუმცა ევროკავშირის საელჩო დიდწილად სწორედ საელჩოს განცხადების ადრესატები დიდწილად სწორედ ოპოზიციური პოლიტიკური ძალები არიან, რადგან მართველი პარტია 12 რეკომენდაციაზე ზაფხულიდან მოყოლებული მუშაობს. იცით, რომ არაერთი თემატური სამუშაო ჯგუფი შეიქმნა საკანონმდებლო ორგანოში და სულ ბოლოს სამშაბათ შესრულდა ასევე ამ 12 პუნქტის მე-12 პუნქტი, როდესაც პარლამენტმა 96 ხმით ახალი სახალხო დამცველი აირჩია. ბრიუსელიდან კიდევ ერთი განცხადება გაკეთდა სულ ცოტა ხნის წინ. უпроსწორად ოლივერ ვარჰეიმ უმაღლესმა ევროკომისარმა გამოაქვეყნა ტვიტერზე საკუთარი პოზიცია, რომელიც მიესალმება მართველი პარტიის გადაწყვეტილებას. კითხულობ ციტატას: უკან გაიწიოს საკამათო კანონი არასამთავრობო ორგანიზაციების შესახებ და ამავე განცხადებაში წერია ის, რომ საქართველოს შეიძლება ჰქონდეს ევროკავშირის მხარდაჭერის იმედი ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე. Მადლობა, პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა სოფო ვერიძე საუბრობდა. მიმდინარე კვირას პარლამენტში პლენარული სხდომები აღარ გაიმართება. საკანონმდებლო ორგანოსა და მიმდებარე ტერიტორიაზე უსაფრთხოების ზომები მოქმედებს. პარლამენტის სახელი დღეს დილით ოფიციალური განცხადებაც გავრცელდა, სადაც აღნიშნულია, რომ საპროტესტო აქციების დროს დაზიანდა საკანონმდებლო ორგანოს შენობა და ინფრასტრუქტურა. დაწყებულია ზარალის აღწერა.
7-მარტს საქართველოს პარლამენტის სასახლესთან შეკრებილი მოქალაქეების ნაწილის მხრიდან ძალადობრივი ქმედებების შედეგად ზიანი მიადგა პარლამენტის შენობასა და ინფრასტრუქტურას. ზარალის აღწერის მიყენებული ზიანის აღდგენის პარლამენტის წევრებისა და აპარატის თანამშრომლობის ჯანმრთელობის დაცვის მიზნით პარლამენტის სასახლეში მიმდინარე წლის 9-მარტს საქართველოს პარლამენტის სასახლეში და მიმდებარე ტერიტორიაზე უსაფრთხოების დაცვის რეჟიმის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარის 2016 წლის 30 დეკემბრის ბრძანებით დადგენილი რეგულაციების შესაბამისად იმოქმედებს ტერიტორიაზე დაშვების შეზღუდული რეჟიმი. Რომელიც გავრცელდება ყველა ვიზიტორზე, აკრედიტებულ მედიაზე და პარლამენტის წევრებზე. Შენობაში საქართველოს პარლამენტის აპარატის მიერ დაეშვებიან აპარატის ხოლოთის თანამშრომლები, რომლებმაც მონაწილეობა უნდა მიიღონ ზიანის აღწერასა და აღდგენაში. ინფრასტრუქტურის დაზიანების და შენობაში მყოფი პირების ჯანმრთელობისთვის მოსალოდნელი რისკების თავიდან აწილების მიზნით მიმდინარე კვირას პლენარული სხდომები არ გაიმართება. 7-8 მარტს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართული საპროტესტო აქციის დროს სამართალდამცველებმა ადმინისტრაციული წესით ჯამში 133 მოქალაქე დააკავეს. ამ ინფორმაციასთან ერთად შინაგან საქმეთა სამინისტრო ღამით გადაღებულ ვიდეო კადრებსაც ავრცელებს. უწყების ცნობით წვრილმანი ხულიგნობისა და პოლიციის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობის ფაქტებზე დაკავებულია 66 მოქალაქე. შინაგან საქმეთა სამინისტროს 10-მდე თანამშრომელმა კი ჯანმრთელობის სხვადასხვა სახის დაზიანება მიიღო. Акციის ერთ-ერთმა მონაწილემ სიტყვით გამოსვლისას შეკრებილებს საკანონმდებლო ორგანოს პიკეტირებისკენ მოუწოდა, რის შემდეგაც დემონსტრანტებმა მასობრივად დაიწყეს პარლამენტის შესასვლელების ბლოკირება და შენობის პიკეტირება. Ვკითხულობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ოფიციალურ განცხადებაში, სადაც ასევე აღნიშნულია, რომ სამართალდამცველთა გაფრთხილების მიუხედავად, акციის მონაწილეები გასცდნენ გამოხატვის თავისუფლებისა და მშვიდობიანი შეკრების კანონით დადგენილ ნორმებს. Აქვე ნათქვამია, რომ რუსთაველის გამზირზე შეკრებილებმა დაიწყეს პოლიციელების მიმართულებით ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილების, ქვების, ხის ძელებისა და სხვა საგნების სროლა. Акციის მონაწილეებმა დააზიანეს, ამოატრიალეს და ცეცხლი წაუკიდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთვნილ რამდენიმე ავტომანქანას. დააზიანეს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ავტობუსი, სახანძრო ავტომანქანა. Რუსთაველის გამზირზე მდებარე შენობების ფასადები, ჩამსხვრიეს ვიტრინები. Რუსთაველის გამზირზე შეკრებილებმა დააზიანეს თბილისის მერის სამსახურების საკუთრებაში არსებული მატერიალური ქონება. Მათ შორის ცეცხლი წაუკიდეს ქუჩაში მდგარ ურნებს, დაამტვრიეს სკამები და საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოსაცდელები. განცხადების ბოლოს ვკითხულობთ, რომ გამოძიება გრძელდება იმ პირთა დადგენის, იდენტიფიცირებისა და დაკავების მიზნით, რომლებმაც პოლიციელებზე თავდასხმა და სხვა ძალადობრივი ქმედებები განახორციელეს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ცალკეული თანამშრომლების მხრიდან აქციის მონაწილეების მიმართ განხორციელებული სამსახურებრივი უფლებამოსილების ძალადობით შესაძლო გადამეტების ფაქტზე სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა გამოძიება დაიწყო. უწყება განცხადებას ავრცელებს, სადაც აღნიშნულია, რომ გასული დღეღამის განმავლობაში მოქალაქეებისგან, ჟურნალისტებისგან, არასამთავრობო ორგანიზაციებიდან და სახალხო დამცველის აპარატიდან ჯამში 22 შეტყობინება შევიდა. Ციტატა: სამსახური თითოეულ შეტყობინებაზე სამართლებრივ რეაგირებას ახორციელებს, ასევე სწავლობს მედია საშუალებებით გასულ ვიდეო კადრებში ასახულ აქციის მონაწილეების დაკავებისას ძალის შესაძლო გადამეტების ინდივიდუალურ შემთხვევებს. მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ტარდება და იგეგმება შესაბამისი საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებები. Კითხულობთ სპეციალური საგამოძიებო სამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Parlamentan vitareba mteli ghamis ganmalobashi dadzabuli iqo samartal damtsolebsa da momitingebs shoris dapirispireba randomjerme moxta. Mshvidobiani aktsia ki agresiul khmedebebshi mashemde gadaizarda rats Georgi Vashadzem shekrebilebs mimarta da mouzoda parlamenti alqashi moektsiat. Agresiulad ganqobilma jgupebma daazianes sakanumdeblo organo shenoba da infrastruktura, mat dasashrelat ki spetsialuri danishnobis razma tsqlishchavli da tsremsadeni gaze gamoiqena. Акция парламентის მიმდებარე ტერიტორიაზე საღამო 7 საათისთვის უკვე პოლიტიკური განცხადებებით გაგრძელდა, როცა მონაწილეებს ლიდერებმა მიმართეს. ვითარება მას შემდეგ გამწვავდა, რაც გიორგი ვაშაძემ აქციის მონაწილეებს პარლამენტის ალყაში მოქცევისკენ და შენობის პიკეტირებისკენ მოუწოდა. ორივე მხრიდან დავიწრათ პარლამენტის გარშემო და მოაქციოთ ალყაში პარლამენტი, რომელიც გეკუთვნით თქვენ. და უკანა შესასვლელთან, გვერდითა შესასვლელთან გავლადეთ პარლამენტის გარშემო. ვაშაძის ამოწოდებას აქციის მონაწილეების ერთი ნაწილი გამოიყო და სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერის მოწოდების შესრულება შეუდგა და პარლამენტის შესასვლელთან გადაინაცვლა. აქციის მონაწილეები
Parlamentul Mtavar 6-a tan acțiis monatile magarhuie, si jebiri romedit sakanum de blu organostani, o damonda jebuli, ceam schurie sminebi. Poliția se srodne schoada schoanif teps, vitare bizgan sa muhtat, sa poliția zale magamoi care scrișceavli, da trem sa deni gazi. Parlamentul Sukana 6-a în debata lui Shedaribit Chatshrobi Shemdek procesi amgerat kveqnis mtavar gamzirze gagrdzelda. Poliția akciis monatsileebis gaqvana sakatsheetsa da tumtsa akciis monatsileebis mkhridan amas protesti mokhva. Tsetskhli tsauqides sapatrulo policiis avtomobils dazianda adgilze gantavsebuli avtomobilebis natsilits. Telehamis განმავლობაში საპოლიციო მოქმედებების პარალელურად პროტესტის მონაწილეებმა პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიიდან მეტრო რუსთაველის მიმდებარედ გადაინაცვლეს. Აქციის მონაწილეები აქაც მართავდნენ ბარიკადებს, საგნებს უკიდებდნენ ცეცხლს, გზადა გზა აზიანებდნენ შენობების ვიტრინებს. Სირბილი გამორბიან ვითარება გამთენიისას განიმუხტა, როცა პოლიციამ აქციის მონაწილეების ტერიტორიიდან განრიდება მოახერხა. Როგორც უგეთხარით, პარლამენტის შენობასთან მიმდინარე საპროტესტო აქციების დროს პოლიციამ 33 მოქალაქე დააკავა. დაკავებულებს შორისა ზურაბ გირჩი ჯაფარიძე და გიორგი მუმლაძე. მათი სასამართლო პროცესი ამ წუთებში იწყება. მარიამ ქართველიშვილი გაშუქებს სასამართლო სხდომებს და ის პირდაპირ ეთერშია. მარიამ, გისმენთ. Levan, 7 martis acțiaze დაკავებულების სასამართლო პროცესი ეტაპობრივად ინიშნება საქალაქო სასამართლოში, მათ შორის არის ზურაგირჩი ჯაფარიძის ადმინისტრაციული სამართალდარღვევის განხილვა, ასევე მასთან ერთად დაკავებული პარტია გირჩის კიდევ ერთი წევრის და ნაციონალური მოძრაობის წევრის გიორგი მუმლაძის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევა უნდა განიხილოს სასამართლომ. Ამ დროისთვის უცნობია კონკრეტულად როდის მოიყვანენ დაკავებულებს, თუმცა ამ ეტაპზე რამდენიმე სამართალდარღვევა უკვე განიხილა სასამართლომ. Ერთის შემთხვევაში, ორივე შემთხვევაში დაკავებულები გაათავისუფლა დარბაზიდან მოსამართლემ, თუმცა ერთის შემთხვევაში სასამართლომ დამატებით იმტკიცებულებების წარდგენა მოითხოვა, მეორე შემთხვევაში კი დაკავებულს 2000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა, ეს კი იმიტომ, რომ დაკავებულმა იზოლატორში ხელწერილი დაწერა, სადაც აღიარა, რომ მან სამართალდამცველს აგინა. Ერთი პროცესი, რომელსაც მე ვიცავდი, დამთავრდა აღნიშნულ პიროვნებას. Გამოუტანეს 2000 ლარიანი ჯარიმა, ანუ ცნეს ადმინისტრაციულ სამართალდამღვევად აღნიშნული პიროვნება. Აღიარა, რომ პოლიციელს აგინა? Ანუ მოდი ესე პირდაპირ ვთქვათ, რომ აღიარა, აგინა, არ აგინაზე არ არის, ანუ მის ხელით იყო დაწერილი ხელწერილი. Ნუ სასამართლომ ეს გაითვალისწინა, თუმცა სასამართლოს შეეძლო ასევე გაითვალისწინებინა და გამოეტანა სიტყვიერ შენიშვნებიდან წარსულში არ არის შემჩნეული აღნიშნული პიროვნება რაიმე სახის ადმინისტრაციულ გადაცემასთან. Არც ერთი ქმედების ჩადენას გიორგი მუმლაძე არ ადასტურებს და მას ასეთი ქმედებები არ ჩაუდენი, ანუ არც უგინებია საზოგადოების მიმართ უმისამართლო ან ზღვადინებას ადგილი არ ქონია, არც პოლიციელების მიმართ და ისევე როგორც სხვანების მიერ დაკავებულები არიან მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი მშვიდობიან პროცესს გამოხატავდნენ. Უბრალოდ ინდიგა და მივიდნენ და დააკავეს. Უფრო მეტსაც გეტყვით, დაკავების შემდგომ გიორგი მუმლაძეზე მიყენებული არის ფიზიკური დაზიანებები. Დღეს იმ ადამიანების სასამართლო პროცესი გაიმართება, ვინც 48 საათის წინ დააკავეს. Მათი უმეტესობა, შეიძლება თქვას, სრული ნაწილი არის დაკავებული ადმინისტრაციული სამართალდარღვევისთვის და ძირითადად მათ ედავებიან პოლიციის მოწოდების დაუმორჩილებლობას და ასევე წვრილმან ხულიგნობას, რაც იგულისხმება პოლიციელის მიმართ გინებას და შეურაცხყოფას. Საქალაქო სასამართლოდან მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა.
Acțiile agresivele de gândcobili mocalăcă bizdaga au băsit în utrăda Georgi Vasadzis moto de balcăși muacțiat să canum de blorganu. Am gândit că de băs acțiile zemcob șudobien momentinge tășori să azertas xodas xobat mocha. Georgi Vasadze gândit că de bizgamo gagredige strogort parlamentan şegrebile masive politicoseba. Ninu Arguliania pirda pire terșinin o gushin nahetrom Vasadze muhtaris gamo urtcar pasuchism de blobas xeli suple băsaki srebda dreptu gamo chunda opoziționeri deputate mediasta. Levan დღეს როგორ ჩანს გიორგი ვაშაძეს პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღება ისევ არ უნდა და დღეს მედიასთან ჯერჯერობით სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი არ გამოჩენილა თუმცა გუშინის იყო ერთადერთი პოლიტიკოსი რომელმაც აქციის მონაწილეებს საკანონმდებლო ორგანოს წინ აქციაზე მოუწოდა რომ მოეხდინათ პარლამენტის ალყაში მოქცევა მოგვიანებით კი მომხდარიყო პარლამენტის შესასვლელების პიკეტირება და სწორედ ამ მოწოდების შემდეგ ჩვენ ვნახეთ კანონის ჩარჩოდან გასვლა acțiis monatileta națiilis mchidan sora dam centralul șesa sultan cu anu nahed agresiul adgan scobili acțiis monatile biromle bicișrodren schada schasagneb stunța Georgi Vasadze ușua odam drosamat gilasur tulisana xaviqa rogorcuca gitchar dresmas ganmarte be biarga ukete biatunța mastan mimarte bashi pretenzie bideșenișnu bi acțiis monatile bizgarda condat politico sebzda condat copil sahal xodam tuls nino lomjariam social urxelși Ghiad dacera rom Georgi Vasadze opoziții urtamaș artamașob da tavad Georgi Vasadze კიცუ ხელგვიან ღამით მედიის წარმომადგენლებს უთხრა რომ ის გადაწყვეტილებას არ ნანობდა რადგან პარლამენტის ალყაში მოქცევა თავად აქციის მონაწილეების სურვილი იყო თუმცა მის განცხადებამდე ასეთი სურვილი და ასეთი შეფასება და მოთხოვნა ჩვენ აქციის მონაწილეთა მხრიდან არ მოგვისმენია Ilas ikneva su darchenili 100 kats. Mova politsia gakhetkhavs nakeravs da dadachenis daichis. Ipha kven ekha tira. Ra sheileboda. Ra sheileboda gakvetebina. Anu me anu kven amdits damdeni khalki mokhavda azi arakhar raunda. Ara edi tsami ekha shetu. Amdeli khalki moiqvanet da tsarios shelobas unda daartqa talqa. Teli khame unda iqne. Garsha da ro tsavide tsmao tsavide tsavide dakida. Gelaparakebi dalqas ukav ნობას გვაქვს პარლამენტი ალყაში ეხლა არ შვები გეკითხებით აქ ვარ მე რე ალყაში გამე გაქვს ასრი რა მაინტერესებს იცი აქ ეხლა იქ იყავა ხან ეს ტიპები რო გამოდია პარტიული ტიპებიდან ვისა აქ მე ვთქვი ანუ ორგანიზება ხო არა ჩვენი არა ამბავი არა ამბავი არა მევასი მე ზუსტად ხე ჩვენ ვართ აქ 99% აპარტიული ტიპებიდან სხვა იდეა კი მე ეს ტიპები არც ერთ პარტიას ჩაიწერენ არ ყოლა და ეს ეს საუბარი აქ რო ეს ტიპები გამოდიან ვიღაც ანუ თემას აფუჭებს მიხდი ჩემი აზრით გიორგი ვაშაძე რეჟიმის მოკავშირეა ეს არ ნიშნავს რომ პარლამენტის წინ რაც მოხდა კანონიერია ეს ყველაფერი დაისრო მათ შემდეგ რაც რემსადენი გაზი არაპროპორციულად გამოიყენა ხელისუფლებამ არ ნანობთ ამ არც ერთ შემთხვევაში არც საჭირო რასაჭირო იყო ცარიელი როცა რუსულ რეჟიმს აქვს მიტაცებული ძალაუფლება მარტივი მოთხოვნა რო დააყენო რომ კანონი გაიწვიონ უკან ამის უფლება ჩვენ გვაქვს ცარიელი პარლამენტის პიკეტირება რასაც კი პიკეტირება ხალხის დაკვეთა არის პიკეტირება დიახ სიმბოლური ღონისება როგორც საქამდე იყო ვინც ბანჯრებს ამტრებოდა მე გამოვიყვან ეგ ხალხი და არაფერ საჭირო არ იყო არც ერთსადენი რატომ არ მოუწოდებთ რომ მოლოტოვის კოქტეილები აღარ ისო არ ძალიან არავის არ გაუკრიტიკები ვარ Georgi Vasadzis თავის მართლება გუშინ გვიან ღამით მოვისმინეთ დღეს კი როგორც გითხარით სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი ჯერჯერობით არ გამოჩენილა თუმცა მოვისმინეთ სხვა ოპოზიციის წარმომადგენლებს რომლებიც ღიად ამბობენ რომ გიორგი ვაშაძის განცხადებაში გუშინ იკვეთებოდა ის რომ მას აქციის დაშლა სურდა გარდა ამისა როგორც გაირკვა ოპოზიციის ნაწილს გიორგი ვაშაძის პოლიტიკური თამაშები უკვე აღარ აკვირვებს რადგან ისინი ამბობენ რომ ეს პოლიტიკოსი პოლიტიკური ღალატით ხშირად გამოირჩევა.
როდესაც ასეთი დიდი მასშტაბის პროტესტის საპროტესტო აქცია ხშირად ისმის ესა თუ ის მოთხოვნები, ესა თუ ის ულტიმატუმები, რაც ბევრჯერ გვინახავს. მთავარია, რომ პროტესტი იყო თვით ორგანიზებული, ეს არ იყო რომელიმე პარტიის მიერ ორგანიზებული ან მოწოდებული, ეს ჩანდა ყოველდღიურ რეჟიმში. ეს ხო ძალიან პრიმიტიული პოლიტიკური თამაში და როგორც ყოველთვის ვაშადესა და მსგავსია, თქო, პოლიტიკოსების გაწყვეტილებით არაერთი მიტინგი იყო დაშლილი და ძალიან კარგი რომ მიტინგზე მოიძებნა ხალხი, ვინც საბოლოო ჯამში სულ სხვა კუთხით წაიყვანა მიტინგი. მან პასუხისგებლო უნდა იყოს, რომ აქციის დაშლას აპირებდა ესეთი თავისი მოთხოვნებით. მაგრამ რაც ეხება ადამიანებს, ბუნებრივია, როცა ძალიან გაბრაზებული გამოდიხარ მიტინგზე და პოლიტიკოსები რაღაც სისულელებს გეუბნებიან ტრიბუნიდან, კიდევ უფრო ბრაზდები. როგორც პოლიტიკური განცხადებებით იკვეთება საკანონმდებლო ორგანოს ალყაში მოქცევა და შემდეგ პიკეტირება სხვა პოლიტიკურ პარტიებთან შეთანხმებული არ ყოფილა, რა სიტყვის დამატებით სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი დღის მეორე ნახევარში მოვისმენთ, რადგან ჩვენი ინფორმაციით დამატებითი განცხადების გაკეთებას ვაშაძე სწორედ დღის მეორე ნახევარში გეგმავს. ქრონიკის ეთერში ნინო არღულიანი საუბრობდა. საპროტესტო აქციის პარალელურად რუსთავი ორმა ვიდეო ჩანაწერი გავრცელა. კადრებში ფიგურირებენ გიგა მაქარაშვილი, აკია ბარბაკაძე, გედევან ფოფხაძე და ისმის მათი ხმა, როგორ საუბრობენ გეგმებზე. მე თუ მომისა მივიღოთ ლეგიტიმაცია, აიღოთ შენობა რა. მე შე ამ შენობა დაღები გაში არ გამომივა რა. აბა მაიდანი და ქუჩაში ხალხი შანსი არ არის. შენობაში შეფუფრის გარეშე ხალხი არ დარჩება გამე, ვარიანტი არ არის. გავრცელებულ ვიდეო ჩანაწერს რუსთავი ორის ეთერშივე გამოეხმაურა მართველი პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძის შეფასებით. კანონის მიღება სწორედ იმისთვისაა საჯერო, რომ ხელისუფლების გადატრიალების მცდელობა აღარავინ ჩაიფიქროს და არ დაფინანსდეს სხვადასხვა წყაროდან. სამი ადამიანი არის ამ ძალადობრივი აქციის ლიდერი, ყველაფერზე მეტყოდებს, ეს ერთი. მეორე მინდა გავიხსენო, თუ ვინ არიან ეს ადამიანები, ეს სამი ადამიანი. ნუ გედი ფოფხაძეზე ბერელაბარგი არღეს, ეს ხო ჩულებრივი, ეგრეთ წოდებული ნასეთკა, ჯერ თავისუფალ დემოკრატებს შეგზავნილი ნაცმოძრაობის მიერ, მე ქართულ ოცნებაში ჩანერგილი და ნუ მე როგორც გააგრძელა მას საკუთარი კარიერა, ვაჟკაცურად ყველას კარგად გახსოვთ. რაც შეეხება აგია ბარბაკაძეს, ეს იყო გიტოვანის ცნობილი მეზარბაზნიანი, რომელიც ამ შენობას უშენდა ქვემეხებს 30 წლის წინ 90 წლების დასაწყისში და რითაც გაგრძელდა შემდეგ ეს პროცესები, როცა ჩვენ საუბრობთ თბილისში რუსულ ტანკებზე და ასეთ პროცესებზე. აი ზუსტად კარგად შეუძლია საზოგადოებას პარალელების გავლება აკია ბარბაკაძე გიტოვანის მეზარბაზნე, მე რა თორსები ობიექტივში და 10 წელი ტელევიზიაში, მოკეთ ყველანაირად ასე ვთქვათ, მეორე ჯაშუშა შეიძლება მენათხოს ეს კაცი და მესამე, რაც განსაკუთრებით საინტერესოა, ეს არის გიგა მაქარაშვილი, რომელიც არის სერცხვილიას ერთ-ერთი ლიდერი. ჩვენ დღეს საუბრობთ უცხოური გავლენის გამჯობლების შესახებ კანონზე და ეს ფაქტი აჩვენებს მის მიერ ამ ძალადობრივი აქციის ლიდერობა და ხელისუფლების გაატრიალების ცდელობა, ეს ფაქტიც არის წარმოდგენილი, ეს არის მძიმესი სისხლის სამართლის დანაშაული. ეს ადამიანი ამ ორგანიზაციის სერცხვილიას ლიდერი არის ვინ? ჯერ იყო მინდია გულუას პრესპიკერი, ანუ ჯაშუშობაში იქ აიდგა პირველად ფეხი და ამის შემდეგ დააფუძნა ორგანიზაცია სერცხვილია ნაცმოძრაობის სხვა აქტივისტებთან ერთად და სერცხვილია გარდა კეზერაშვილისა
დამატებით დაფინანსებას იღებს 4 თუ 5 სხვადასხვა უცხოური წყაროდან. ამიტომ არის უბრალოდ საჭირო უცხოური გავლენის გამჭოლობის შესახებ კანონის მიღება, რომ ასეთი ტიპის პოლარიზაცია, სისხლის სამართლის დანაშაული, ხელისუფლების გადატრიალების ცდელობა აღარასდროს აღარავინ ჩაიფიქროს და მითუმეტეს ეს არ დაფინანსდეს სხვადასხვა წყაროდან. სწორედ ამას ემსახურება გიგა მაქარაშვილების დაფინანსების პრევენციას, ემსახურება რა თქმა უნდა, ანუ ეს კანონი ემსახურება არა აქ როგორც იყო ჩამოთვლილი ფსიქოლოგების და სოციმუშაკების დაფინანსების პრევენციას, ეს კანონი ემსახურება გიგა მაქარაშვილების, ანუ სისხლის სამართლის დამნაშავეების დაფინანსების პრევენციას და მე მგონია რომ ეს კანონი ძალიან ეფექტური იქნება ამ თვალსაზრისით. აქციის მონაწილეებს პარლამენტის თავმჯდომარემ ღამით იმედის ეთერით მიმართა შალო პაპუაშვილმა თქვა რომ ნებისმიერი აზრი კანონის ფარგლებში უნდა გამოითქვას. კებენ ამ კანონის მიღებ. ჩვენ ხედავთ სამწუხაროდ რადიკალური ოპოზიცია მისი განცხადებებით, გეგმებით ცდილობს ყველანაირად რომ გაამწვავოს მდგომარეობა, წაიყვანოს მოქალაქეები კანონის დარღვევაზე. ყველა ნებისმიერი აზრი უნდა გამოთქმული იქნას კანონის ფარგლებში და მე დარწმუნებული ვარ ჩვენი მოქალაქეები განსხვავებით რადიკალი ოპოზიციონერებისგან სწორედ ამ საკითხს გააცნობიერებენ, ასე მიუდგებიან. ზოგადად ხედავთ რომ ბევრი ახალგაზრდა არის შეკრებილი და მე პირადად და ჩვენ ვფიქრობ რომ ვართ 90-იანების თაობა. ჩვენის თაობა ვართ, რომელსაც ნახეთ ქვეყანა, რომელიც თავის დამოუკიდებლობის აღდგენიდან იმართებოდა ემოციებით. და სწორედ ამ ემოციებმა განაპირობა ალბათ რომ ამ აისბერგებით სავსე გეოპოლიტიკურ რეგიონში ყველა ყინულს მივეხეთქეთ. აი ესეთ ემოციებმა, რომელიც ნაცვლად იმის არ იყოს განშა, დაფიქრება, ჩაფიქრება საკითხში, ცდილობდა რომ მოქალაქეები აიყოლებინათ რაიმე ემოციაზე და ამით ემართათ ქვეყანა. და ვფიქრობ რომ ბოლო 10 წელი ეს შეიცვალა ხელისუფლების მხრიდან მინიმუმ, ოდესაც არის ცდილობა რომ საკითხში ჩაღრმავება მოხდეს და არა ზედაპირული. დედაქალაქში მიმდინარე მოვლენებს გამოეხმაურა საქართველოს პრეზიდენტი CNN-ის ეთერში, სადაც სალომე ზურაბიშვილმა თქვა, რომ ხელისუფლებას ბოლო შანსი აქვს აღმოფხვრას ნაპრალი მოსახლეობასთან და აჩვენოს, რომ ის არის არადეკლარირებული რუსული ძალა. Madam President, thank you very much. They have a last chance to demonstrate that they are not voicing their opinion with the will of the people. ხდება ხალხის ნების თავისუფლად გამოხატვის ჩახშობა. ხალხი გამოდის ერთადერთი მოთხოვნით, რომ გაიწვიონ უკან კანონი, რომელზეც სავარაუდოდ ვენეციის კომისია იტყვის, რომ არ გააჩნია საკუთარი პოზიცია. ასეთ დროს ხელისუფლებას უნდა ესმოდეს, რომ ეს მათი ბოლო შანსია აღმოფხვრას ნაპრალი, რომელიც სულ უფრო ღრმავდება. ბოლო შანსი აქვთ აჩვენონ, რომ ისინი არ არიან არადეკლარირებული რუსული ძალა. პარლამენტთან განვითარებულ მოვლენებს საპატრიარქო გამოეხმაურა. ჩვენი ქვეყანა მტკიცეს სახელმწიფო ჩამოყალიბების ურთულეს გზას გადის, რისთვისაც დღეს უდიდესი სიფრთხილის გამოჩენა გმართებს როგორც სახელმწიფო ინსტიტუციების, ასევე საზოგადოების მხრიდან. მიგვაჩნია, რომ ჩვენ სამშობლოში არსებული რთული ვითარებიდან გამომდინარე, მშვიდობიანი კურსის შენარჩუნება და ქვეყნის დამოუკიდებლობა ქვეყნის წინსვლისთვის ერთადერთი ამოსავალი ფაქტორია. მშვიდობის დარღვევის მცდელობად მიგვაჩნია პოლარიზების გამღვივებელი რადიკალური განცხადებები, რომელი მხრიდანაც არ უნდა ვრცელდეს ბოდესის მითუმეტეს სასულიერო პირთაგან. სოციალურ ქსელში ხდება იმ ცალკეულ სასულიერო პირთა ქადაგებების თუ გამოსვლის ტირაჟირება, რომელიც პოლიტიკურ თემებს ეხება. იქნება ეს ჩრდილოელი მეზობლის მიმართ გადაჭარბებული სიმპათიები თუ უშუალოდ სახელმწიფოს მიმართ რადიკალური კრიტიკა. ცალსახად ვაცხადებთ, რომ ასეთი დამოკიდებულება უცხოა ეკლესიის ოფიციალური ხედვისა და ზოგადად ქრისტიანული სულისკვეთებისთვის. აღნიშნულია საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის განცხადებაში. უცხოელი აგენტების შესახებ კანონპროექტებსა და აქციებზე ამერიკის სახელმწიფო მდივნის მრჩეველი საქართველოს პრემიერ-მინისტრს ტელეფონით ესაუბრა. ამ ინფორმაციას თავად დერეკ შოლე ავრცელებს. ციტატა: ვესაუბრე საქართველოს პრემიერ-მინისტრს საპროტესტო აქციებსა და უცხოელი აგენტების შესახებ კანონპროექტებზე, რომლებიც ეწინააღმდეგებოდა საქართველოს სურვილს ევროინტეგრაციისა და დემოკრატიულ განვითარებაზე. მოუწოდებთ ხელისუფლებას დაიცვას მშვიდობიანი შეკრება, ხოლო მომიტინგებმა მშვიდობიანი პროტესტი, წერს დერეკ შოლე.
Azerbaijanma, Sakartvelom, Ungretma da Ruminetma, gasuli წლის დეკემბერში ხელი მოაწერეს მწვანე ენერგიის ტრანსპორტირების შესახებ შეთანხმებას, რაც მნიშვნელოვნად შეცვლის ევროპის ენერგეტიკულ რუკას. Ეს განცხადება პრეზიდენტ ილჰამ ალიევმა ბაქოში მიმდინარე რიგით მეათე გლობალური ფორუმის გახსნაზე გააკეთა. Აზერბაიჯანის პრეზიდენტის თქმით, ბაქო მნიშვნელოვნად გაზარდა ენერგიის ტრანსპორტირება ევროპაში და გაზის ექსპორტი წელს 24 მილიარდ კუბურ მეტრს მიაღწევს. Ფორუმის ფარგლებში პანელური დისკუსიებიდან ერთ-ერთი სწორედ ენერგიისა და ტრანსპორტირების დერეფანს შეეხება. Ალიევის განცხადებით, საქართველოს, უნგრეთსა და რუმინეთთან ხელმოწერილი შეთანხმება ამიმართულებით განსაკუთრებული ღირებულებისა და ევროპაში მზარდი მოთხოვნის ფონზე აუცილებელია ენერგომიწოდების გაფართოება. Უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ 10-ზე მეტმა ევროპულმა სახელმწიფომ მოგმართა, დაგვეზარდა ბუნებრივი აირის მიწოდება, რადგან ჩვენ ევროკავშირისთვის სანდო პარტნიორი ვართ. Ამიმართულებით გასული წლის დეკემბერში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ღონისძიება მოხდა ბუქარესტში. აზერბაიჯანმა, საქართველომ, უნგრეთმა და რუმინეთმა ხელი მოაწერეს შეთანხმებას მწვანე ენერგიის განვითარებისა და ტრანსპორტირების შესახებ. Ამ შეთანხმებით ჩვენ მოვახდენთ აზერბაიჯანიდან ქარის ძალით მოპოვებული ენერგიის ტრანსპორტირებას ევროპაში. Ამ ხაზის ნაწილი გაივლის შავ ზღვაში. Ეს იქნება უდიდესი ცვლილება ევროპული ენერგორუკისა. Ჩვენი მხრიდან მოხდება მწვანე ენერგიის მიწოდება. Ის სხვა თემების შესახებ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ. Რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერში ბრუნდება. Რუსულმა არმიამ უკრაინის ქალაქებზე მორიგი მასირებული სარაკეტო იერიში მიიტანა. უკრაინის საჰაერო ძალების წარმომადგენლის თქმით, რუსეთმა იერიშის დროს მის შეიარაღებაში არსებული თითქმის ყველა ტიპის რაკეტა გამოიყენა. კიევს ოკუპანტმა 6 აერობალისტიკური რაკეტა ესროლა, რის შედეგადაც დაზიანდა ინფრასტრუქტურული ობიექტები. Უკრაინის თავდაცვის სამი მიერ განეიტრალებული რაკეტების ნაწილების ჩამოვარდნის შედეგად კი ხანძარი გაჩნდა დედაქალაქის ერთ-ერთ რაიონში. დაიწვა ავტომობილები და დაშავდა მშვიდობიანი მოსახლეობა. Რუსული სარაკეტო თავდასხმის გამო 5 ადამიანი დაიღუპა ლვოვის ოლქში, 1 გარდაიცვალა დნეპროპეტროვსკში. მორიგ სარაკეტო თავდასხმას უკრაინის პრეზიდენტი სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. Მძიმე ღამე იყო, ქვეყანა მასირებული სარაკეტო თავდასხმის სამიზნე გახდა. Კიევის, კიროვოგრადის, ოდესის, ხარკოვის, ზაპოროჟიეს, ლვოვის, ივანო-ფრანკოვსკის, ჟიტომირისა და ვინიცის ოლქებში მტერმა კრიტიკული ინფრასტრუქტურის ობიექტებსა და საცხოვრებელ სახლებს შეუტია. Სამწუხაროდ არიან დაღუპულები და დაშავებულები. Ახლა ადგილზე სპეციალური სამსახურები მუშაობენ. Მიმდინარეობს ენერგოსისტემის აღდგენა. მოწინააღმდეგემ 81 რაკეტა გვესროლა. ოკუპანტს მხოლოდ მშვიდობიანი მოქალაქეების დატერორება შეუძლია. Რუსული მასირებული სარაკეტო იერიშის გამო უკრაინაში ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურს დენი არ მიეწოდება. Ქვეყნის ენერგეტიკული კომპანია ენერგოატომის მონაცემებით სადგური ამჟამად დიზელის გენერატორების მეშვეობით ფუნქციონირებს. Უკრაინის ენერგეტიკის მინისტრის განმარტებით ატომური ენერგოსადგური საფრთხის შემცველ რეჟიმში მუშაობს, ამით კი რუსეთს მსოფლიო ბირთვული კატასტროფის ზღურამდე მიყვავს. Რუსულ მხარეს ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურში შექმნილი ვითარების შესახებ კომენტარი ჯერ არ გაუკეთებია. Ამერიკის შეერთებული შტატების დაზვერვის სამსახურის მტკიცებით რუსეთი უკრაინაში მნიშვნელოვან ტერიტორიულ წარმატებებს წელს ვერ მიაღწევს. ეროვნული დაზვერვის სამსახურის უფროსმა სენატში უკრაინის ომის შესახებ ანგარიში წარადგინა. ავრილ ჰაინესის თქმით, რუსეთის არმიამ ბრძოლებში დიდი დანაკარგი განიცადა და ახლო პერიოდში წინსვლისთვის ძალების შევსებას ვერ შეძლებს. დაზვერვის ხელმძღვანელი ასევე სკეპტიკურადაა განწყობილი უკრაინელი სამხედროების მხრიდან გაზაფხულზე დაგეგმილ კონტრშეტევებისადმი. Მისი თქმით, ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნება რამდენიმე ფაქტორზეა დამოკიდებული, მათ შორის იმ დანაკარგების მასშტაბზე, რასაც უკრაინის არმიამ მტრის შეტევების მოგერიებისას განიცდის. ჰაინესი ეთანხმება ამერიკული დაზვერვის იმ მოსაზრებას, რომ რაც უფრო დიდხანს გაიწელება ეს ომი, წარმატების მეტი შანსი პუტინს ექნება. As well as Russia's unprovoked and illegal invasion. But are otherwise facing considerable concern. Joseph Biden-მა ის ადამიანები გააკრიტიკა, რომლებიც ცდილობენ კაპიტოლიუმზე თავდასხმის მნიშვნელობა შეამცირონ. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა Twitter-ის პირად გვერდზე დაწერა, რომ 2021 წლის 6 იანვარს 140-ზე მეტი ოფიცერი დაშავდა.
როგორ ბედავს ვინმე დააკნინოს ამ უარყოს ის ჯოჯოხეთი, რომელიც მათ გამოიარეს, აღნიშნულია თეთრი სახლის ლიდერის განცხადებაში. Joseph Biden აღნიშნა, რომ ის პოლიციელების გვერდით დგას. Ბაიდენის განცხადება Fox News-ზე მომზადებულ გადაცემას უკავშირდება, რომელიც საზოგადოების აზრით კაპიტოლიუმის შტურმთან დაკავშირებით შეურაცხყოფელ და შეცდომაში შემყვან დასკვნებს შეიცავდა. Საფრანგეთის სენატში საპენსიო ასაკი 62-დან 64 წლამდე გაზრდას დაუჭირეს მხარე ევროპული ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში. Საპენსიო ასაკის გაზრდის სასარგებლო თხმაურას ერთმა კანონმდებელმა მისცა 115 კი წინააღმდეგი იყო. Საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით დებატები დღეს გაგრძელდება. Კანონმდებლებმა კანონპროექტის სადავო შესწორებები უნდა განიხილონ. Prezident Macronis mieri inițirebuli reformis წინააღმდეგ საფრანგეთში მასშტაბური დემონსტრაციები იმართება. Ამასთან ერთად გაფიცულია დასაქმებულთა დიდი ნაწილი, რის გამოც ქვეყანაში საზოგადოებრივი ტრანსპორტი და საქალაქთაშორისო მიმოსვლა შეზღუდულია. Დახურულია ათობით დაწესებულება. Საბერძნეთში კი სარკინიგზო კატასტროფასთან დაკავშირებით გამართულ დემონსტრაციაზე აქტივისტებსა და სამართალდამცველებს შორის შეტაკება მოხდა ქალაქ თესალონიკის ქუჩებში. Акциязе 15000-მდე ადამიანი იმყოფებოდა. Ღამის საათებში აქტივისტებმა პოლიციის მიმართულებით ხელნაკეთი ასაფეთქებელი ბომბებისა და ქვების როლა დაიწყეს. სამართალდამცველებმა კი მათ დასაშრელად ცრემლსადენი აირი გამოიყენეს. Არეულობის დროს ქალაქის ცენტრალურ ნაწილში მდებარე მაღაზიები და ეროვნული ბანკის შენობა დაზიანდა. Საბერძნეთში სარკინიგზო კატასტროფა 28 თებერვალს მოხდა. Სამგზავრო და სატვირთო მატარებლების შეჯახების შედეგად 57 ადამიანი დაიღუპა. Chronica Ursației am informații dasrulebulia, 3 scoala siahle și a gătit legat de 19 medine ușisem.